Adlova Benz The Five, aguat se qual quella. Da, kada vidjet tema za ukoj droa, kako su muzikis festivali, da sa šuls mi uahlov, da projekti Peniksi. Projektis avtori, Lado Burdulija, dres čujeni stumari, a seve dađil dojubis žuris ucveli cevri, batonj Bidzina Magašuli, da seve specijaluri stumari, sa som heti dan, romlis muzika sad čujeni, sada mogu ja ne biti movisment, Lelo. Dobre jutro, didi madloba mobrdzanebistvis da mogu igravit Lado, dasasruls mi uahlo da dres agamos aris dađildoveba. Rogor čaiara festival da kmaqopili khats tu ara. Ძალიან კმაყოფილი ვარ, დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. Მე ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ძალიან გააქტიურდა ყველაფერი და უბრალოდ დღე ყოველწლიურად უფრო პოპულარული ხდება და უფრო ეცით რა არის ყველაზე მთავარი, რაც არის რომ მუსიკოსები გზნობენ ეს როგორც თავის რაღაც საინტერესო და აი სწორ ადგილად სადაც შეუძლია თავის რეალიზაცია ნახონ ზუსტი ადრესატების გათვალისწინებით. ისე რომ ძალიან სწორი სცენა არის შექმნილი, ძალიან სწორი ადგილი არის მუსიკისთვის ეს, განსაკუთრებით კავკასიურისთვის და ამ სცენამ კიდე გაერთიანა მთლიანად კავკასია და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის, იმიტომ რომ ეს ხალხი, რომლებიც გვერდიგვერდ ცხოვრობდა, არ ვიცით ვის სად რა ქვეყანაში ხდება, აი ამან ყველაფერს ფარდა ახალ და ამ იზოლაციას
ეს კედლები მოანგრია და რაღაც დონეზე ერთად თანამშრომლობთ ქართული, აზერბაიჯანული და სომეხი მუსიკოსები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ მუსიკის განვითარებისთვის. Da rat kommen da ha es tkueni sit 4 წელი tardeboda tardeba me 5 წელიც იქნება rat kommen da da 2 წელი ინტერნეტ პროექტი იყო და 2 წელი კიდე ლაივს ვაკეთებ ამ დაჯილდოების და დიდი მადლობა მინდა უთხრათ ჩვენ სპონსორებს რომლებმაც უბრალოდ ამის საშუალება მოგცეს სწორედ ერთია სურვილი და მეორეა რომ რეალურად თუ არ არის შესაძლებლობა ამას ვერ განახორციელებ ეს არის საქართველოს კულტურის სამინისტრო და ქალაქ თბილისის მერია დიდი მადლობა სხვთი მათ მხარდაჭერისთვის და დაანაჩეს უკვე აგერ ბიძინა და ლელოთი. კი ძალიან კარგი რა სახელმწიფო გვერდში მოდგას მსგავს პროექტებს მუსიკის განვითარებისთვის ეს აუცილებელია. და მინდა გითხრათ ეს პირველად მოხდა ჩემს ცხოვრებაში. ძალიან კარგი ამ მეკითხებს რომ რავალჯერ ყველა პროექტი ასე წარმატებით დაგესრულებინათ. ბატონო ბიძინა ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრება. თქვენ ყველაზე კარგად იცნობთ მონაწილეებს. მითუმეტეს რომ ჟიურის უცვლელი წევრი ბრძანდებით ამ ხნის განმავლობაში და საინტერესოა წლევანდელ კონკურსანტებს როგორ შეაფასებთ და აი განსხვავება თუ შეგიძლიათ წინამორბედი კონკურსების და ფესტივალების შემდეგ წელს რამდენად მასშტაბურია ეს, რამდენად უკეთესია ან უარესია თქვენი მოსაზრება ყველაფერთან დაკავშირებით. ბატონო, აი ესეთი დიდი განსხვავება არ არის ახლა როგიცაც დრო და დრომა. Ну რაღაცები იხვეწება თვითონ აქ მუსიკოსების ჩართულობაზეა დამოკიდებული ეს თვითონ ხარისხი და შედეგები, ხო და მთავარი მომენტი აქ არის რომ ესეთი რამე არსებობს და საშუალება ეძლევა ყველა იმას მუსიკოს აი თქვა მე მაგალითად არა ვარ ხო ნაკოფი მაგალითად აზერბაიჯანში და ვეცნობი ამ აზერბაიჯანულ მუსიკას აი ამ საიტის მეშვეობით ამ კონკურსის მეშვეობით და აი მთავარი რამე თქვა აქ ეს არის რა და თავი და აგრეთვე მათი ჩართულობა ის მუსიკოსების რომ მათიციან რომ ესეთი რამე არსებობს და იდებას ეს მათი მუსიკა იდება ამ საიტზე და ხელმისაწვდომია ნებისმიერისთვის აბსოლუტურად უფასო. და რაღაც მხრივ ალბათ ქვეყნების დაახლოებაც ხდება ამ მიმართულებით. მოწვეული ყავს ქალბატონი ლელო და უბრალოდ ამას ჩვენ ვერ მოვიწოდეთ. იგივე დანარჩენი მუსიკოსები ყოველწლიურად უნდა ჩამოდიან და აი ეს ურთიერთთანამშრომლობა თუ არ შედგა და პირადულად ადამიანებს შორის ურთიერთობა არაფერი არ გამოესა ინტერნეტის საშუალებით და ზეპირად და რაღაც. თან ამ დაჯილდოების პრიორიტეტი ის არის რომ მონაცემთა ერთიანი ბაზა შექმნა არ არსებული ხვდებით ხო? არ არსებობდა. აი ცალ-ცალკე უნდა მოგეძებნა ინტერნეტში ყველა ჯგუფები და ეხლა ერთ საიტზე შედიხარ, ნახულობ 5 წლის განმავლობაში რა მოხდა? ვინ გამოიმარჯვა რა ჯგუფები როგორ განვითარდნენ 2010 წელში 12-ში დადებულ მუსიკას მე 2015-ში ეს ყველაფერი როგორ ვითარდება საერთოდ კავკასიაში ვინ ჯგუფები არიან მოქმედი ჯგუფები ყველაფერი ეს ამ საიტზე არის განთავსებული. ვინც არის ის და ვისაც აინტერესებს ხო რა ქვია საიტს თუ შეიძლება რომ გვითხრათ და phoenix.org და ან გაწევრიანდნენ ან როგორ უნდა არაფერი გაწევრიანება პირდაპირ შევდიან და ნახულობ და მუსიკოსებმა კიდე იქ არის ინსტრუქცია როგორი რა შეიძლება და რა არ შეიძლება ხა მაგის მოყოლა რომ დავიწყოთ და ბევრ დროს აიღებს წაიკითხავენ და ერთხელ გავიმეორებ საიტის მისამართი phoenix.org.g phoenix.org.g დარწმუნებული ვარ რომ ვინც გვიყურებს და ვინც დაინტერესებულია ამ სფეროთი ძალიან ბევრისთვის იქნება საინტერესო და ეწოვიან ამ საიტს ლელო სიტის წარმომადგენელი არის ლელო ჩვენთან სტუდიაში ისინი გვიან ჩაერთნენ პროექტში შესაბამისად როგორც მონაწილეები ვერ იღებენ ესე მონაწილეობას თუმცა ვიცი რომ მომავალ წელს უკვე როგორც კონკურსანტები ასე ვთქვათ და ფესტივალის მონაწილეები ისე იქნებიან წარმოდგენილნი თუმცა არიან special guests-ის ასე ვთქვათ წარმომადგენლები ხო ამ შემთხვევაში შეგვიძლია კითხოთ ლელას ხო? Вы первый раз в Грузии. Расскажите ваши впечатления. Вы первый раз принимаете в этом конкурсе как гость, специальный гость участие и какие у вас впечатления? Поделитесь с нами. I'm not the first time in Tbilisi, but Мы первый раз в Тбилиси, მაგრამ It's my second time, but this is the first time that I'm going to perform with my band and პირველად მონაწილე ორჯერ ვიყავ, მაგრამ პირველად მონაწილეობ როგორც ჩემ ჯგუფთან ერთად. We are really excited to be guests on the Caucasian Music Awards. თანგვიხარა რომ ამ მონაწილეობას ღებულობთ. And what I have to say about Tbilisi, I love Tbilisi. რაჩემილა, გითხრათ ეს არის უშენერესი ქალაქია. ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის. ამ შემთხვევაში როგორც სტუმარს წარმატებას გისურვებ, მომავალ წელს კი როგორც მონაწილეს. ეს არის კავკასიური მუსიკის დაჯილდოება. Удачи. Да, как гость, а в следующем году уже как участник. მაგრამ მონაწილეობას დღეს 8 საათზე ვინც მოხვალთ თუ არ მომიყვეთ. აი, ვინ უნდა გეკითხონ დაჯილდოებაზეც იმღერები. რა თქმა უნდა, დაჯილდოებ როგორც სპეციალური სტუმრები ერევნიდან დაუკრავენ თავის მუსიკას და რომელიც მეტყვი რომ ძალიან აი რაც დღეს ჭირდება მთელ კავკასიას, ეს არის
ოპტიმიზმით და ენერგიით სავსე მუსიკა და ხალისიანი და ძალიან გროტესკული და ძალიან ლამაზი. ძალიან გიხარეს რომ დაბერ ლევოსიტის აქვს. ლევოსიტის აქვს ეს ყველა. აი დღესაც ჩვენ ეთერშიც დიახ ვიხილავთ ამას უკვე გადაცემის ბოლოს. და დღეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღე თქვენთვის, უკვე ბოლო დღე, ალბათ უკვე ვიცით ის რჩეული ჯგუფები, რომლებიც დაჯილდოვდებიან. აი როგორ ემზადებით დღევანდელი დღისთვის საინტერესოა და ვიხილავთ თუ არა საერთოდ. It's true. იმდენჯერ გავაკეთეს რომ იმდენჯერ მაქვს დააკეთე სულტო სოკოს ვაკეთებს რომ რაღაც ადამიანებთან ურთიერთობები მაქვს თელი ჩემი ცხოვრება და რაღაცნაირად რომ ჩემეშალოს ისეც ლამაზი გამოდის ხვდებით ხო ისეც ხელოვნება არის და ისეც რაღაც ლამაზად დამვითარებს მე რაღაც მოვლენებს ისე რა ჩვეულებრივი ცხოვრება არის ეს რაღაც განსაკუთრებულად რა თქმა უნდა ამდენი სტუმარი როცა მოგდის სხვა ის არის მაგრამ შიგნიდან რაღაც კომფორტულად გძნობ თავს მე ну сцена არ არის ახლა ჩვენს ჩვენს და ბავშვებიდან არა მარტო ესეთი მუსიკალური სცენა არამედ კინოში ბავშვებიდან იმედი და შეფშამე თავის ბიოგრაფიაში ვიცით დიდი დავრეს მადლობა წარმოგიდგენთ მაგრამ თქვენც უკრავთ ხო დღევანდელ დღეს იცით რა არის მეც როგორც აი ესე უბრალოდ წამყვანიც ვიქნები და აგრეთვე მინდა მე და ეშლი რომელიც სადაც მიყავს ერთად შევასრულოთ კვარტეტთან ერთად მეორე ჩვენი სიმღერა რომელსაც 2010 წელში თუ 11-ში ოპერაში ერთად განვახორციელეთ ბრავო ხრი ხართ ჩართული მოკლედ ამ პროექტში წარმო რა შინაურულად იყოს იცით რა წამყვანები მაინც არიან რომ რაღაცა ეფტკალტყელად ყვებიან და ხა სამზარველო როის და შიგნიდან ხალხს უხსნი ეს ჯგუფი ვინ არის რა და რაღაცა ავრულად უყვები. მსმენელისთვის ეს უფრო ის არის, არა, როცა ერთი და იგივე ტექსტი და მარტო სახელები იცვლება, ხვდებით ხო? ძალიან დიდი მადლობა, წარმატება მინდა გისურვოთ დღეს, თუმცა ვერ გაგიშვებთ, ვერც ლელოსიტის, რადგან მაყურებელს უკვე შევპირდით, რომ გადაცემის ბოლოს მათ სიმღერას ვიხილავთ. ლადო თქვენ კი გიტოვებთ, იმიტომ რომ დღეს ვსაუბრობთ საავტორო უფლებებზე და ამ თემასთან დაკავშირებით თქვენი აზრი ძალიან საინტერესო, მით უმეტეს რომ უშუალო კავშირში ხართ ამ თემასთან. ახლა კი ქრონიკის როა მედის დილის ეთერში და შემდეგ უკვე კვლავ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში.